შვიდა ყველა. გითხრათ. თქვენ ვერ წარმოიდგენთ, მაგრამ ჩემი ჯარი გაцоცხლდა ხალხოში. ეხა ეს ინტერნეტი ითიშება. ჩემი ჯარი გაцоცხლდა, თქვენ გინდათ დაიჯეროთ, გინდათ არ დაიჯეროთ. გასაკვირი რამეა. ერთი სიტყვით რაც 91-ე ფსალმონის კითხვა დაიწყეთ. Თქვენ ვერ წარმოიდგენთ, რეები ხდება. Თუ გინდათ წარმოიდგინეთ, ან არ წარმოიდგინოთ, მაგრამ გავიშალოთ თმები. Ერთი სიტყვით და ორი გაგებით. Ან ორი სიტყვით და ერთი გაგებით. Იმ დღიდან, რაც ჩვენ 91-ე ფსალმონის კითხვა დაიწყეთ, მე ამასთან ერთად კიდევ გავაკეთე ჯადოს მოსახსნელი რიტუალი, როგორც ჩანს, დიდი ჯადო იყო ჩემზე გაკეთებული, აი სასიკვდილო ჯადო იყო გაკეთებული. ეს ჯადო, რა თქმა უნდა, მას დაუბრუნდა უკან, ვინც გამომიგზავნა, და არა მხოლოდ ერთი ჯადო იყო გაკეთებული ჩემზე, არამედ 4. 4 დიდი ჯადო იყო გაკეთებული. Და მეგობრებო, გინდ დაიჯერეთ, გინდ არა, ამ ჯადოს მოხსნის მერე ჩემი ჯარი გაцоცხლდა. Და მე მიკვირდა, სად არის ეს ჯარი, სად წავიდა ეს ჯარი და ეხლა გაцоცხლდა, მეგობრებო, ეს ჯარი. ძალიან მალე, მეგობრებო, საინტერესო ამბები გელოდებათ. Მე ასე ვგრძნობ. წინასწარმეტყველებას ვერ დავარქმევ ამას, უბრალოდ მე ვგრძნობ ამას. Da, აი ეს ჩემი ჯარი, ჯერ სახელ და გვარებიც კი არ ვიცი, ვეცნობი ახლა ამათ. როგორ გითხრათ, ადვილად ვერ გავიცნობ ამ ხალხს, მაგრამ ეს ხალხი დამეკონტაქტა. Ეს ხალხი დღემდე მეკონტაქტება, ესე იგი, როგორ ხდება, ახლა ნახეთ. Თქვენ წარმოგიდგენიათ, რომ დღეში მიიღოთ დაახლოებით 150 მეგობრობის მოწვევა. 150 რობოტი არ არსებობს და 500 რობოტი და ასე შემდეგ. ესენი არიან ის ხალხი, რამდენიმეს გავესაუბრე პირადად. ესენი არიან ის ხალხი, ვინც უნდა გაцоცხლდეს. ესენი ჯერჯერობით ახლა ვინც არიან, მეგობრებო, ჯერ დაიწყო ამ სიტუაციამ გამოფხიზლება. Და მალე ეს ხალხი გაцоცხლდება. Მე პირადად ამის მჯერა და მე პირადად ვიცი, რომ ეს ასე იქნება. Და თქვენ, ვინც ამას უყურებთ, ამ ვიდეოს ლაივს, მოგახსენებთ და კიდევ გაცნობებთ, რომ 12 საათზე, ანუ 0 საათზე ღამით, 00 საათზე, როდესაც 00 საათი გახდება, თქვენ იწყებთ, სადაც არ უნდა იყოთ, სულ ერთია. Თუ გინდათ დააყენეთ წინასწარ ვეკა, ბუძელნიკი, ქართულად არის, მაგვიჯარა დააყენეთ, რომ გაცნობოთ, რომ უკვე ახლოვდება 00 საათი, და შემდეგ სადაც არ უნდა იდგეთ, უბრალოდ თქვით: მამაო ჩვენო, ეს არის ჩვენი ჯგუფი. საქართველოს ქართველი, სუფთა ქართველთა ჯგუფი არის ის, ვინც ამას გააკეთებს. 000 საათზე, მეგობრებო, 000 საათზე, ზუსტად რომ 0 დაეწერება, ამ წუთიდან, ამ წამიდან თქვენ იწყებთ მამაო ჩვენოს ლოცვას ბოლომდე. თუ ზეპირად არიცით, წიგნი აიღეთ და იქ ჩაიხედეთ, ისე წაიკითხეთ. და შემდეგ, როდესაც 0005 დაეწერება, აქ უკვე ვიწყებთ 91-ე ფსალმონის კითხვას და ეს მოახდენს სასწაულებს, მეგობრებო, უკვე ხდება სასწაულები. Და მინდა გითხრათ რა, რომ თქვენ გწამდეთ და გჯეროდეთ, რომ ჩვენ საქართველოს და ქართველებს გადაგვარჩენს მხოლოდ ერთი ძალა. ეს არის ქრისტეს ძალა, იცოდეთ რა. ქრისტე არის ყოველ თქვენგანში, ჩვენგანში, ჩემთან, თქვენთან. Და ეს ძალა გადაგვარჩენს, მეგობრებო. ლოცვის ძალით იცოდეთ, აი ჩემგან გაქვთ ეს კურთხევა, რომ თქვენ გადაგარჩენთ ქრისტე. ჩვენ გადაგვარჩენს ქრისტე. და როდესაც ეს კურთხევა რო ვიძახი, რომ თქვენ ჩემგან გაქვთ მეთქი,
Me vici rom es kurtheva mogutsa chven Khristesgan. Amitom chemgan, chemgan iradat tkven tsnoba modis tkvendami rom 000 saatze, anu 000 saatze. Mama o chveno tsaikitkhot, shemdeg aris 4 წუთიანი პაუზა, თუ გინდათ ამ 4 წუთში იკითხეთ მამაო ჩვენო რამდენჯერაც გინდათ იმდენჯერ და შემდეგ 91 ფსალმული, როდესაც გახდება 0005 წუთი. მეგობრებო, დამიჯერეთ, სასწაულები ხდება. ახლა კი გემშვიდობებით, ჩემ ჯარს უნდა მივხედო. მომავალ შეხვედრამდე.